მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს მოყვარულებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს ულამაზესი ტარო ასე თემაზე: თქვენი მომავლის სიკეთეები. ნახოთ, როგორ ხედავს ტარო აი ესე მარტივად თქვენი მომავლის სიკეთეებს და ბედნიერებას როგორ ხედავს. ნახოთ. Როგორ ხედავთ თქვენ აი ეხლა ამ ეტაპზე და როგორ ხედავთ, ნახოთ აბა. შეიძლება სხვა დასტაც დავიხმარო. ნახოთ აბა როგორ ხედავთ თქვენ. 1 2 3. როგორ გსურთ რომ თქვენ აი როგორ გინდათ რომ გამოხვიდეთ ამ გვირაბიდან. ყოველ გვირაბის ბოლოს არის სინათლე, ხო? და როგორ გინდათ რომ აი სინათლე დადგეს მალე. გამოუვალი სიტუაცია ნამდვილად არის ფინანსური განსაკუთრებით და არა მარტო ფინანსური, პირად საკითხებშიც ნახეთ, აი ესეთი გაურკვევლობა გაქვთ. თითქოს ვერ გაგირკვევიათ როგორ მოიქცეთ სიტუაციაში, დარჩეთ თუ გახვიდეთ. აი ეს ურთიერთობაც გამოჩნდა თქვენი. ეს არის ურთიერთობა, სადაც არის რაღაც კითხვის ნიშნები, რაც მოსვენებას არ გაძლევთ. არის რაღაცეები. უნდობლობის ნიუანსები არის. ვნახოთ აბა ერთი ფინანსებთან დაკავშირებით. თქვენ და თქვენი საქმიანობა. აი, ეხლა ამ ეტაპზე ჩანხართ მარტო ფინანსებთან დაკავშირებით. ფინანსური ფიქრები, ფინანსებზე ფიქრები, სამსახურზე ფიქრები, კარიერაზე ფიქრი და თქვენ. თქვენ და ფინანსები, თქვენ და კარიერა, თქვენ და სამსახური, გესმით? და რაც შეეხება პირად საკითხებს, ნუ ამაზე გაქვთ ისეთი მოწყენილობა, თითქოს გაუმართლებლობის და როგორი უიღბლობის შეგრძნება, რომ თითქოს არ გიმართლებთ, იღბალი არ გაქვთ პირად საკითხებში და ასე შემდეგ. რაც მართალია, მართალია ამ ეტაპზე თქვენ ფინანსურად უფრო გიმართლებთ. ნახოთ აბა თქვენ და კარიერული წარმატება მომავლისთვის. აი ნახეთ, ფინანსური წარმატება კი ყველაფერი კარგად გექნებათ, უბრალოდ აი ეს პირადი საკითხები, რატომ გჯობნით, იცით რა არის ფინანსური საკითხები, კი არის როგორ არა, მაგრამ პირადი საკითხებიც გაფიქრებთ. პირადი საკითხები ფინანსებთან დაკავშირებით, მაგარი ხელშეწყობა გაქვთ და წარმატება. ეს შეიძლება იყოს დაკავშირებული საზღვარგარეთ წასვლასთან, რაღაცა საქმის აწყობასთან. ნახეთ, ამოხედით როგორც მაგი ადამიანია, რომელსაც შეუძლია, ნუ აი ფლობს რაღაცნაირად ისეთ ბერკეტებს, საშუალებებს, დიპლომატია, ჭკუა, გონება. თავისი ჭკუით მართავს ძალიან ჭკვიანურად, გესმით, თავის ცხოვრებას. იქ წასვლა იქნება, იქ ნაბიჯის გადადგმა იქნება, ესა თუ ის. მოკლედ, თავისი გონება, თავისი გამოცდილება აძლევს საშუალებას, რომ უშეცდომოდ გადადგას ნაბიჯები. მშვენიერი. ვნახოთ აი ასეთი ადამიანისთვის როგორი მომავალია. მომავალი არის მშვენიერი. მინდა გითხრათ, ნახეთ სამიანის კვერთხებით, ალბათ გაინტერესებთ ის რა არის, ხო, რაც გადავდე. პასუხ გაუცემლად. გაჩვენებთ იმასაც. ეს არის მე-12 არკანი. ადამიანი, რომელიც ფიქრობს და არ არის კმაყოფილი თავისი თავით. მარტო ფინანსები არ არის საკმარისი სულიერი კმაყოფილებისთვის. თქვენ რაღაცა არ გასვენებთ. თქვენი პირადი საკითხები არ გასვენებთ. თქვენ გჭირდებათ ოჯახი, მეუღლე, შვილები. აი ეს ყველაფერი თქვენ არ გაქვთ, გესმით? და აი ამაზე გეფიქრებათ ძალიან ხშირად. ამის გარეშე თქვენ მიგაჩნიათ, რომ ძალიან, როგორ გითხრათ, აი ძალიან თითქოს მარტო ხართ. ძალიან მარტო ხართ, რაღაცა სუსტი ხართ. შეიძლება ბევრი რამე მოგერიოთ, იმიტომ რომ უბრალოდ მარტო ხართ. შვილები არ აქვს, მარი არა. შვილები არის მშობლისთვის ენერგია. ეს დაიმახსოვრეთ, ქალბატონებო. შვილები არის მშობლისთვის ენერგია. რამდენი შვილიც ყავთ, იმდენი ენერგიაა. ერთი შვილი, ერთი ენერგია. ორი შვილი, სამი შვილი და ასე შემდეგ. რაც უფრო ბევრი შვილი ყავთ, უფრო ძლიერია შობელი.
energeticul își face zilele, dar scoate joris. Rătșu pro meti șuile caus de das, samgaro pro meti metat echmare baset pșoblebs. Energeticul își face zilele, vizi acime, fizicurat, movla, movla de patronoba. Așa rău ce mă gărge bă, tkveni picrebi mimartulia ziritadat ai amisken. Dar ce e bă, finanseb za kariera, tviton midi stavisi inerciit. Vnahot e hla, momovali celi da tkveni finansebi. Momovali celi da tkveni finansebi. Oela perik argat ikneba, ai nahet. Romarak ide morigi ragacat satagada savlo, romanti uli, așa vtkot, urtiertoba, satav gada saulo. Ez urtiertoba, ikneba rogoricet, ძალიან ისეთი muhti ikneba, ძალიან urtiertot olva ikneba, magra pirovneba, romel ce kuteba, tot are o șundgare pirovneba ikneba, da uhuinebele pirovneba ikneba, da nerviuli pirovneba ikneba, nerviuli. Romel tanac, ca ikneba, tkshirik amati, utang moeba, da, si șemnek. Abam nahoteti am urtiertoba, sugom, rogorhedav staro. Am urtiertoba să vorbesc asta. Nu, e spirone bare droibit ce musuli. Na fel, trogor să vorbesc asta tu si. Droibit. E scasiare droibit. Droibit i knepa, oprosuat. Mi-e sa oprop, mă mavlis urtiertoba zem. Tu când ce am hart zilieri kali, rogor să aseti, ca zilieri bulikali, doro, ragaț gargouli, cansat stelebi, ugue, gamovli lige knepa, tu când schorebași. Da, aia ce am făcut cu gazliere, beura meze, da, beur vim meze. Raundai o zice, tira mea, rați, tu când mă gat cu eptho, arbitri, raundai o zice, nu pro, ce am făcut, că dabrze nebuli, dacci via nebuli, tot când o veri în abici, i kneba u kwe, țin da țin u kwe, gada heduli, kesmit, ai es unari mogecemat, es unari rom. Bevra tu pro, șors, ganjuri tot. Aia s-ar zusta, sibățne. E s-ari. Amistui s-ari s-aci ro, cansa stelevi. Rom, cven, cu agoneba, și guedzini, și guve matos. Și guve matos, cu agoneba. Sibățne. Modit n-a pot ehlat, fen rogor credat. Finansurat, da. Agretve, pirat, agitrepsi, samo mavlot. Samomavlot, moglet. Finansuri s-a gătit și de samomavlot. Că nu că i-se gătit finansuri. Oi, nahet. Finansuri că te-l trebuie obamet. Când am etcut, da, nahet, am felăț armat eba modist cu încă. Monete bi, monete bi, monete bi, nahet, am din monete bi grea. Și hedet. Ugot când stau smisem tu plebasul, mragați gaier tot. Upro zirpazit ansat smeli, ridot romazia zadrec ce budat toali. Da, e vergidul obdit. Andați ahuidet, da, isvenot. Lama zadgileb și sakartolos lama zadgileb și moi iarot. Tau suplebas misemt. Și în ieri, ho? Ada sarevi. Nahota vei hlat, kveni piradi sagit hebit, moglet, moglet, moglet. Kveni piradi sagit hebit, nahot. Când e pirati s-a gătit Kevin, acțiunea cu care îi dăsă cu lui mizani. Răgătsa mizans dai s-a gătit. Pirat s-a gătit pentru a găsi rep. Didi survili căt. Congratul pirone băsând a găsi repit. Nu găsirat. Congratul pirone băsând a găsi repit. Magra. Eși seti survilia. Eși seti survilia rom. Tot are cos micvirst cu engan. Micvers, imitorot, când imdeni ramega, când camovili, imdeni camot stile baga, când mirebuli, rom ai aseti, aseti, când daži nebuli, chatsik luli, adamiani, tavis ragața mizanze, micvers rom iknebit. E perspectiva. Și el va se ihot. Gesmit, taroi, ca zustat, zustat verand, kicepsta, vergeobnebat, rom ai zustat ase mohteba. Magram, savara udot, gamusteba, pironi, batkoin, schorbași, romlis mimartac, nu, sigurul, că knibă, ძალიან ისეთი ძლიერი, da, schotașeș, vergan sa sura tragaceps, atianis, vertrebia, și ilba, și stoma, da, ușat, și izleba, arari gamuricului, magram, nahetrahteba, verditari magi, samparo gehmarebat, gomeoret, samparo gehmarebat, tkven, am șemtrovașic, am șemtrovașic, tkven, da, pictebit,
გაცნობიერებთ სიტუაციას და გაიმარჯვებთ ამ სიტუაციაზე. Ანუ გაიმარჯვებთ საკუთარ თავზე, საკუთარ ვნებებზე. Აი აქ ჩანს მაგი, სხვადასხვა ბერკეტებით, ჭუით გონებით, დიპლომატიით და თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული საკუთარ თავზე, საკუთარ ვნებებზე, საკუთარ ჰორმონებზე. გესმით ხო? Რასაც ვამბობ. Tu ადამიანი რაღაცა სისულელე ნაბიჯს გავს, ამას ყველაფერს აკეთებს ჰორმონები. Ჰორმონები განსაკუთრებით პირას აკეთებთან დაკავშირებით. Მოდით ახლა ვნახოთ შევეკითხოთ 78 კარის დასტას. 78 კარის დასტას ვკითხოთ. Როგორ ხედავთ თქვენ? Როგორ ხედავთ თქვენს მომავალს, თქვენს იღბლიანობას ვნახოთ. Როგორ ხედავთ თქვენ, ხედავთ ძალიან ისე გაძლიერებულს, ამახს, თავდაჯერებულს, იმედიანს, დარწმენიანს. Აი ნახეთ, თქვენ ცხოვრებაში ჩანს პიროვნება, მოკლედ მამაკაცი თქვენთვის ცხოვრებაში ჩანს როგორც პრობლემების მომტანი, ცით, გულის, ტკივილის და ემოციების მომტანი. Ცოტა ავადმყოფურად ჩანს აი სფერო, თქვენი სიყვარულის სფერო. Დიდი ბედნიერება არ მოაქვს სიყვარულს თქვენთვის. Ძალიან გული და სულით იცით. Მთლიანად აი მთელი სული და გულით შეყრება და ზუსტად აი აქ აგებთ თქვენ. ბოლომდე არ უნდა შეიყვაროთ. ბოლომდე. Ამაკაცი. აქ ჩანს ოთხიანის კვერთხები. კი ბატონო, არის შანსი. არის შანსი, რომ თქვენ დაოჯახდეთ, იყოთ ბედნიერი, იყოთ კარგად. ოთხენის კვერთხებია ბოლოს და ბოლოს ნახეთ. აი ესეთი მყუდრო ოჯახის შანსი. არის პერსპექტივა და არის შანსი. აი ნახეთ. თქვენი მომავალი მეუღლე. მონეტების მეფე. შესანიშნავი მეუღლე, შესანიშნავი мама თქვენი შვილებისთვის, მონეტების მეფე, ეს არის მოკლედ სერიოზული პიროვნება, რომელიც არის ოჯახის ღირსეული პატრონი. ღირსეული мама, ღირსეული შვილი თავის მშობლებისთვის. მოკლედ კარგი კაცია, შეგნებული, კულტურული, მენტალურად განვითარებული. აი ეს მოიაზრება თქვენს მეორე ნახევრად. Და ვნახოთ აბა თქვენი კმაყოფილება, მომავლით. მომავლით თქვენი კმაყოფილება ვნახოთ. მომავლით თქვენი კმაყოფილებაც ვნახოთ. აქ ჩანს მაგი. თქვენ არამარტო კმაყოფილი, არამედ ისე იქნებით გაძლიერებული, რომ აი სიტუაციებს ერთმანეთზე მიყოლებით საკუთარი ინტერესებით წარმართავთ. გესმით, ეს იქნება თქვენი წარმატების გარანტია სამომავლოდ. ჩანხართ როგორც მაგი, თქვენი მომავლის შესანიშნავი რეჟისორი. რაღა გასაკვირი ამდენი რამე რომ გადახდათ. ხუნდა ისწავლოთ სწორი ნაბიჯების გადადგმა, ჭკუა, გონება. Რა თქმა უნდა, თქვენ ასე ვთქვათ, იწვნიეთ როგორც დამარცხება, ასევე გამარჯვება. აი სწორედ ეხლა იმ პერიოდს გადიხართ, როცა ადამიანი არის გამარჯვებული, იმარჯვებს. გვირაბის მეორე მხარეს გადის უკვე, სადაც სინათლეა. ხო, ნუ აი აქ ჩანს ის, რომ ეს ყველაფერი ძალიან მოკლე პერიოდში ვერ და არ მოხდება, იმიტომ რომ მანამდე რაღაცები უნდა მოხდეს. რაღაცა პრობლემები უნდა გადალახოთ, რაღაცა ბარიერები უნდა გადალახოთ. ეს არის თქვენი გასაკეთებელი, სხვა ვერავინ ვერ გააკეთებს ამას. Არის მოსაწესრიგებელი პირადი საკითხები, არის მოსაწესრიგებელი კარიერული საკითხები. მაგრამ ჩანხართ გაძლიერებული, რაც მართალია, მართალია. ვერაფერს ვერ დაგაკლებთ ეს პრობლემები და ეს ბარიერები. ნახეთ, ვერაფერს ვერ დაგაკლებთ. აქ თქვენ ჩანხართ რვიანის კვერთხებით. ძალიან დიდი პერსპექტივა გაქვთ შემოკარგო. დიდზე დიდი პერსპექტივა ბედნიერებისა. და აბა თქვენიცით, გვერდი არაუაროთ, ან არ გამოგჩეთ მხედველობის არედან, თქვენი ეს პერსპექტივა, გამოშდება თუ არა შანსი,
იმისთვის დაინტერესდით და ჩაებით ამ სიტუაციაში. აი ესეთი ამბავი და ესეთი პროგრამა გამოსცა თქვენთვის საბოლოოდ მაგი და რვიანის კვერთხები შესანიშნავია. Მადლობთ რომ მიყურეთ, მადლობთ რომ მისმინეთ, რომ იყავით ჩემთან ერთად. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, თითოეულ თქვენი ლაიქი უნიშნოვანესია თქვენთვის, ჩემთვის როგორც სამოტივაციოთ. Taros-ის და Taros არხის წარმატება განვითარებისთვის. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად Taros გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ და მესიჯოთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ Taro. Თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ და ჩავნიშნოთ დრო პერსონალურად Taros გაშლის დრო. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. აი ესე. Გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.